გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ჩამოვედით საოცარ ადგილას. გუდაურში ვართ და გთავაზობთ Marshall Development-ის პროექტს, რომელიც შედგება A და B ბლოკებისგან. A ბლოკი არის დასრულებული, 83 აპარტამენტის მქონე, საიდანაც თითქმის ყველა გაყიდულია. ჩვენ გამოგვიყვეს ეს კუთხის აპარტამენტი, რომელსაც დაგათვალიერებინებთ. ასევე B ბლოკი არის მიმდინარე პროექტი, რომელიც სრულდება 2024 წლის გაზაფხულზე. თუ რა ბენეფიტებს და რა შემოსავალს გვპირდება აქ ინვესტიცია ამას რამოდენიმე სიტყვით გეტყვით, ასევე რამოდენიმე სიტყვით შევეხებით Marshall Development-ს და მათ მიმდინარე პროექტს ასევე დიდი ღომში, რომელიც ფანტასტიკურ ადგილას შენდება. გუშინ ვიყავით, გამოვიარეთ და ვნახეთ და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, დანარჩენი ერთად წავიდეთ და ვნახოთ. რომ დავიწყოთ ადგილის ახსნით, ჩვენ ახლა ვართ გუდაურის ცენტრში პოლიციასთან. პოლიცია პრინციპში ყველა მიცით, სადაც არის ქვემოთ სმარტია, ცნობილი სმარტი, სადაც ყველა ჩერდება. A ბლოკის შესახებ რამოდენიმე ინფორმაციას გეტყვით. 83 აპარტამენტი იყო დასაწყისში, თითქმის ყველა გაყიდულია, რამოდენიმეა დარჩენილი. 5 სართულზე იყო გადანაწილებული და ამ რამოდენიმედან რაც არის დარჩენილი, ამ ყველაზე პრინციპში მოქმედებს ფასდაკლება, ანუ სააქციო ფასით. დღეს მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტუნარიანი ფასია $1250. $1250 თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ 29 კვადრატიდან 77 კვადრატამდე აპარტამენტი, სრულად გარემონტებული, სრულად მოწყობილი ავეჯით და ტექნიკით და მეორე დღიდანვე შეგიძლიათ დაიწყოთ ფინანსური სარგებლის მიღება. რაც შეეხება B ბლოკს, B ბლოკზე მინდა რამოდენიმე სიტყვით შევჩერდე, სანამ A ბლოკის მთლიანად დათვალიერებაზე გადავიდოდეთ. B ბლოკი არის განსხვავებული კონცეფცია გარე ვიზუალიდან გამომდინარე, მიხვდებით რომ უფრო ღია ფერით არის მოპირკეთებული ხის მასალით და 3 ფლიგერისგან შედგება. ჯამში 60 აპარტამენტია, ამ 60 აპარტამენტიდან აქაც რამოდენიმე გაყიდულია, თუმცა უმრავლესობა არის დარჩენილი, იმიტომ რომ მიმდინარე პროექტია. აქ ფასები იწყება $1350-დან და ადის $1550-მდე. რატო არის ესეთი განსხვავება, ამასაც გეტყვით. ამ B ბლოკს დამატებით ექნება რენდერების საშუალებით გაჩვენებთ სპა, გარე ჯაკუზი, შიდა აუზი, საბილიარდო, ასე შემდეგ. თანამედროვე იქნება უფრო, ელექტროსაკეტები ექნება, ბევრი დამატებითი ბენეფიტი ექნება. აქედან გამომდინარე, ფასები არის $1350-დან გარემონტებულის და $1550, რომელიც არის, ეს არის ბოლო სართულები, სადაც არის ანტრესორი, იდეაში დუპლექსის ტიპის არის, მაგრამ ანტრესორის ვიზუალით და რამოდენიმე აპარტამენტს აქვს ბუხარი. თოვლი და ბუხარი პრინციპში ტოლობის ნიშნით არის ჩემს წარმოსახვაში. რა შეეხება თვითონ გუდაურს, პრინციპში გუდაურში ვისაც ინვესტიციის განხორციელება გსურთ და ფიქრობთ, არის ჩემი აზრით სამთო სათხილამურო კურორტებიდან წამყვანი. ბაკურიანისგან განსხვავებით, ახლა ბაკურიანს თუ შევადაროთ, ბაკურიანი ერთ სიბრტყეზე გაშლილი უფრო საოჯახო ტიპის დასასვენებელი კურორტია, რა თქმა უნდა, ვისაც სრიალი უნდა, იქაც რამოდენიმე ახალი ტრასაა დამატებული, მაგრამ გუდაურში ძირითადად ჩამოდიან ტურისტები, ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნის მოთხილამურეები, რადგან აქ ბევრად უფრო კარგი ტრასებია, ბევრად უფრო გაუკვალავში შეუძლიათ სრიალი. წეგან ვაკოსაც ვეუბნეოდი, რომ ამოვდიოდით, რომ რამდენჯერა რაც აქ ვარ ნამყოფი, აი ეს მთები რო ითოვლება, გაუკვალავებია ხოლმე. ამას წინათ ვერტფრენით შევამჩნიეს, სხვათა შორის დიდი ალბათობით დაამატეს ექს-სერვისი ვერტფრენის მომსახურების, აგიყვანს მთის წვერზე და რა თქმა უნდა სრიალიც უნდა შეგეძლოს, სხვა შემთხვევაში არ აგიყვანს. აქვე არის რესტორანი, სხვათა შორის რამოდენიმე სეზონი ფუნქციონირა, ვიდეოთი მიხვდებით ამას და ეხლაც ელოდება თოვლის მოსვლას და პლუს ამას შეიძლება დაელოდოს ახალ მესაკუთრეს, თუნდაც შეძენის კუთხით, ვისაც აქვს გამოცდილება, თუნდაც ქირაობის კუთხით, რადგან მესაკუთრეებმა ძალიან დიდი შრომა და ენერგია ჩადეს ამ ყველაფერში, სხვათა შორის გავტესტებ, გუშინ ბუხარიც დავანთეთ და ფანტასტიკური გარემო იქმნება, ამასაც კადრებით გაჩვენებთ. B ბლოკშიც იქნება რესტორანი და დიდი ალბათობით განსხვავებული კონცეფცია ექნება და პლუსიც ეგ არის, რომ A ბლოკი და B ბლოკი ერთმანეთის ბენეფიტებით ისარგებლებენ. A ბლოკის ვიზუალით, რა თქმა უნდა, გამოირჩევა, მით უმეტეს ძალიან მომწონს, როდესაც ესეთ კურორტებზე ხის მოპირკეთება გამოყენებული, თუმცა B ბლოკი სრულად ესეთი პანელებით არის შეფუთული, დათფუნებისთვისაც საკმაოდ კარგად არის გაკეთებული ეს ყველაფერი. თბოიზოლაციას უზრუნველყოფს და პლუს ამას ცოტა რთულია ხოლმე წარმოიდგინო ესეთ ამინჩი მით უმეტეს შენებარე კორპუსი როგორ შეერწყმება გუდაურის დათოვლილ მთებს, მაგრამ ამისთვის საჭიროა რომ ადამიანმა
აქ შეიძინო აპარტამენტი, ჩამოხვიდე, თოვლი მით უმეტეს სადღაც მეტრანახევარზეც ყოფილა 2-3 წლის წინ, მაგალითად აი საუბრებში გუშინ ადგილობრივებთან მქონდა ეგ საუბარი და თქვენს რომ დაახლოებით მეტრანახევარი თოვლი მოვიდაო. იმის მიუხედავად რომ გუდაურის სხვათა შორის და არა მარტო გუდაურის საერთოდ სამთო სათხილამურო კურორტების ჩავარდნა ქონდა პანდემიიდან გამომდინარე, საკმაოდ პოზიტიური მოლოდინებია დღეს გათვლებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ აუცილებელია ეს შეთავაზება, რომელსაც Marshall Development-ი გთავაზობთ რამოდენიმე აპარტამენტებზე, არ უნდა გამოტოვოთ, რადგან $1250 ფიზიკურად გუდაურში გარემონტებულ აპარტამენტს თქვენ ვერ ნახავთ. რაც შეეხება B-ბლოკს, კი ვახსენეთ რა ფასებიც არის, ვიზუალიდან, თანამედროვე ტენდენციებიდან გამომდინარე, პლუს ამას რესტორნები და დამატებითი ბენეფიტები ექნება რა. ეხლა გადავიდეთ და კონკრეტულად შიგნით ვნახოთ რა ხდება. ჩვენ ამ კარის შემოვდივართ სადარბაზოს შემოსასვლელში, უკანა მხარეს არის კიბის უჯრედი, პლუს მოსასვლელის სივრცე, ლიფტი, სადაც მდებარეობს, მაგრამ სანამ იქით ნაწილზე გადავალთ, მინდა ეს ნაწილი გაჩვენოთ, ეს არის ეგრეთ წოდებული რესეფშენი, მოსაცდელის სივრცე, აქედან შეგიძლია შემოხვიდეთ, აი ამ ლამაზ და მშვიდ გარემოში დაელოდო შენ მეგობარს, შენ ოჯახის წევრს, ან ჩამოხვიდე, ჩამოსრიალდე, გადაიკიდო შენი თხილამურები და ნელ-ნელა იქიდან ახვიდე. საკმაოდ გემოვნებით არის შესრულებული და კარგია და მომწონს, როდესაც კომპანია, რომელიც აშენებს პლუს ამას ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს აი ამ სივრცეს, რადგან აუცილებელია მით უმეტეს სტუმრებისთვის, მით უმეტეს ზეგავლენის მოსახდენად უცხოელი სტუმრებისთვის, რომლებმაც აქ დიდი ალბათობით უნდა იქირავონ თქვენი აპარტამენტი. რაც შეეხება აპარტამენტების გაქირავებას, ორი მიმდინარეობა შეგიძლიათ აირჩიოთ, ერთი რომ თქვენ თვითონ მოიძიოთ დამქირავებელი პოტენციური ან მეორე მიაბაროთ კომპანიას თქვენი უძრავი ქონება და თქვენ აქ არ ყოფნის შემთხვევაში უკვე თვითონ გააქირავებენ. საერთოდ გუდაურში 25-35%-მდე მერყეობს პროცენტი, რომელსაც თვითონ ეს კომპანია იტოვებს. ამ პროცენტში შედის უკვე მომსახურება, დაალაგება, მოძიება, ერთი სიტყვით თქვენ მიიღებთ დარჩენილ პროცენტებს სუბთად. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, აქ ბევრად უფრო კარგი პირობა, ანუ დაბალი საპროცენტო განაკვეთია. აქ არის მაგალითად აი ეს კომპანია, ორი კომპანია, ლოკერები, სადაც შეგიძლიათ უკვე დატოვოთ თქვენი გასაღები, აკრიფოთ კოდი და ნებისმიერი დამქირავებელი, რომელიც აქ შემოვა, ისარგებლებს თქვენი აქ არ ყოფნის შემთხვევაში. და რა თქმა უნდა, ეს კომპანია დაიტოვებს უკვე 15-დან 20%-მდე, რომელსაც ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი პროცენტია გუდაურთან შეფარდებით. ეს სივრცეც საკმაოდ კარგია, როდესაც არ გინდა რომ თქვა ნომერში ახვიდე და გარეთაც თოვლს ან სიცივე ან წვიმს, შეგიძლია შენ მეგობრებს ან მეუღლეს ან ოჯახის წევრებს აქ დაელოდო. თუ ჭადრაკის მოყვარული ხარ, შეგიძლია ჭადრაკითაც გაერთო. ეს ზუსტად ჩემთვის მაგალითად ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ კომპანიას, რომელიც აი ესეთ პატარა და წვრილმან ნივთებზე არიშურებს თანხას. უნდა რომ მაქსიმალურად მოახდინოს შთაბეჭდილება თავის მომხმარებელზე და პატივისცემას იმსახურებს ჩემი აზრით. ორი ოტისის ლიფტია იქით ამ მხარეს და აქეთ ამ მხარეს. ჩვენ რადგან გვაქვს კუთხის აპარტამენტი, რომელიც არის 77 კვადრატი და საიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედები, ამ ოტისის ლიფტით ავიდეთ და ვისარგებლოთ და უკვე დაგათვალიერებინებთ ზემოთ რა ხდება კონკრეტულად აპარტამენტებში. მესამე სართულზე გამოდივართ, ჩვენი აპარტამენტი არის მარცხენა მხარეს. ერთი აი ამ კორიდორულ სისტემაში რაც უნდა აღინიშნოს, სხებისგან განსხვავებით არის შედარებით ფართე გასასვლელი. ორი და თუნდაც სამი ადამიანი ერთმანეთს ხერს არ შეუშლის. კარიც საკმაოდ ლამაზია, იმეორებს ექსტერიერის ვიზუალს და ეხლა გადავიდეთ 301 ნომერში, რომელიც არის 77 კვადრატი და ვნახოთ შიგნით რა ხდება. შიგნით გვაქვს საოჯახო ტიპის ნომერი, ორი ცალ-ცალკე დამოუკიდებელი საძინებელია, მისაღების სივრცეა, პატარა სამზარეულოა. ეს არის ჰოლის ნაწილი, ჰოლის ნაწილით საკმაოდ ფართეა, არავის ხელს არ შეუშლი. დიდი სარკე, რომელიც აუცილებელია, რომ უნდა კონდეს აპარტამენტში. ლამინატია დაგებული 33 კლასის. ვიზუალზე შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის ყველა გემოვნების ადამიანს ერგება. სახანძრო უსაფრთხოება კიდევ რაც უნდა აუხსნა 2 წლის წინ დასრულდა დაახლოებით 2 წლის წინ დასრულდა ამ აბლოკის მშენებლობა და მაშინ არ იყო მოთხოვნა სახანძრო უსაფრთხოებაზე, მაგრამ აქ ვხედავთ, რომ ყველგან არის ეგრეთ წოდებული სპრინკლერები, რომელიც ხანძრის შემთხვევაში აქრობს, დეტექტორები, ერთი სიტყვით ყველაფერი არის გათვლილი, სადარბაზოშიც, აპარტამენტშიც, აქეთ გვაქვს დიდი ზომის საძინებელი ოთახი. თავისი დივნით, მისაღებით შეიძლება ითქვას, რომ ცალკე
ბინა დამოუკიდებელი იმის გამოკლებით რომ პატარა სამზარეულო აქვს საერთო რაც შეეხება აქაურობას მე ჩემილია ჩემი სუბიექტური მოსაზრება ვთქვა აი დილით რო გავიღვიძე მზის შუქმა რო სხივმა რო გამაღვიძა და გავხედე აქეთ სივრცეში და ფანტასტიკური ამინდი იყო საოცრება ხდებოდა მართლა ვაკოს ვეძახდი იქით ოთახში რომ ვაკო მეთქი აქ ისეთი რაღაცეები ხდება თქო აი ამ ადგილას მაგალითად იყო მთლიანად გაწითლებული ბოდიში აი ეს სივრცე მზის სხივისგან გამომდინარე და ვაკოს ვეძახდი ეს კადრები მეთქი ავდგეთ ვანახოთ არ გავმაზოთ რადგან ნუ ეხა აი დილა და საღამო მზის ჩასვლა და ამოსვლა არის განუმეორებელი რაც შეეხება ამ საძინებლის კონფიგურაციას ეხა მარტივია გემოვნებით არის გაკეთებული ლოგინიც ტუმბოებიც დივანიც ჩამრთველებიც და განათებას ჩემი აზრით არის საკმაოდ მისაღები ადამიანებისთვის. აქვე გვაქვს ესეთი სველი წერტილი, საშხაპი კაბინა, ხის ფაქტურაა გამოყენებული, დაშპორნილი ეგრეთ წოდებული კარი, ორივე, უпроსტად სამივე და საკმაოდ ლამაზია მით უმეტეს აქაურობას. ინტერიერის დიზაინს უხდება. აქეთ გვაქვს პატარა სამზარეულო, რომელიც სამზარეულოც ფიქრობ საკმარისია, როდესაც აქ ისვენებ, არაფერი ზედმეტი არ გჭირდება. ელექტროღუმელი დავარქვათ ჩავთე მე მგონი გამორთოთ ხელსაბანი ნიჟარა ჩაიდანი თაროები რომელიც რო შეივსება პრინციპში ყველას ეყოფა ნებისმიერ ადამიანს ეყოფა ოჯახისთვის მით უმეტეს გათვლილია აქეთაც ესეთივე სველი წერტილია როგორც იქით და ძალიან კომფორტულია რომ ერთი სველი წერტილი არ არის ამ ხელაბინაში საკმაოდ კარგია გათვლის კუთხით რაც შეეხება ფინანსურ ნაწილს ფიქრობ რომ ჩვენ მომხმარებელს აუხსნათ თუ რატომ უნდა შეიძინონ აქციის ფარგლებში აი ამ ფასად $1250. ერთ-ერთ საიტზე შევედით დღეს და შევადარეთ გუდაურში აი ამ წუთას რა ქირავდება 27 კვადრატიდან იწყება დაახლოებით 100 კვადრატამდე ადის ფასები $25-დან მერყეობს $100-მდე. როდესაც თოვლი მოდის და სეზონი იწყება დაახლოებით 3 მაგდება ყოველდღიური გაქირავების ოდენობა და 29 კვადრატის მაგალითზე რო ავიღოთ რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი კვადრატულობა არა მარტო გუდაურში, არამედ ნებისმიერ სამთო-სათხილამურო კურორტში ერთოთახიანის გამოდის $36,250, ანუ იდეაში $36,250 თქვენ შეიძენთ გარემონტებულ ავეჯი და ტექნიკით გაწყობილ ბინას, რომელსაც გადასცემთ მერე კომპანიებს, რომლებიც მით უმეტეს ყველაზე დაბალ პროცენტს იღებენ, აი ამ შემთხვევაში Marshall Development-თან აქვს მოლაპარაკება და 15%-ს იტოვებენ და შეგიძლიათ ვთქვათ წლიდან წლამდე დაახლოებით მთლიანი ღირებულების ყველაზე პრესი რო გავაკეთოთ, ქვედაზღვარი რო ავიღოთ დაახლოებით 8-დან 10%-მდე მაინც მოგიწევთ რო აიღოთ და თუ ძალიან მოთხოვნადი იქნება ხა ესეც სეზონზეა დამოკიდებული, მაშინ შეიძლება ახვიდეთ უკვე დაახლოებით 12%-ზე. ჩემი აზრით, რისკი, როდესაც ადამიანს გაქვს ნაკლები, ეს არის ნაკლებად რისკიანი ინვესტიცია, როდესაც რაღაც უძრავ ქონებას ყიდულობ და მე აქირავებ რა თქმა უნდა, ეხა ეს პროცენტი არის საკმაოდ მისაღები. რაც შეეხება მათ ერთ-ერთ პროექტს, კიდევ ამას მინდა ხაზი გავუსვა დიღომში, დიდ დიღომშია, კერძოდ მესამე კვარტლის დასაწყისში ადრე რო იყო რაღაცა წრე, ძალიან სიმახინჯე, იქ გააკეთეს მერე საკმაოდ კარგი ტრასა, ულამაზესი სკვერი და სკვერსაც ვერ დავარქმევ, ცენტრალური პარკი, ხო ეგრე ქვია მე მგონი. დიღმის ცენტრალური პარკი და იქ აშენებენ ზუსტად თავიანთ კორპუსს. რაც შეეხება ხარისხს, ერთი ეხა ჩვენ რაც შევამჩნიეთ, ჩვენი მოკვდავი თვალით, საწყის ეტაპზე ეს ხიმინჯები იმდენი იყო და იმხელა მოცულობა ქონდა, რომ არ ვიცი რამდენად მოითხოვდა თანამედროვე სტანდარტები ამას, მაგრამ ნუ ვიცით, რომ გათვლას აკეთებენ ხარისხზე. აქედან გამომდინარე, თქვენთვის მომინდა ამის შეფასება. ამას დრონის კადრებითაც გაჩვენებთ და კიდევ ერთ პროექტს ვერაზე აპირებენ, ლინკი აღწერაში იქნება, დაახლოებით უკვე შეგიძლიათ ნახოთ რა ხდება. აქ განსხვავება არის მხოლოდ ლოგინის ვიზუალში. ჩემგან განსხვავებით ვაკო დაიჩაგრა და ერთი პატარა სავარძელი ხვდა წილად, მაგრამ აქ უკვე ორი პატარა მაგიდა აქვს, შეუძლია ლეპტოპი დადოს, შეუძლია ყავა ჩაი დადოს. აქეთ უფრო დიდი აივანი აქვს ვაკოს აპარტამენტს, სადაც უკვე ყინვარის ხედი გვაქვს და ჩემი აზრით, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში აქ განათებაა. სკამი, რომელიც სარწეველა სკამი პირველ სართულზე შეხვდა, ეგეთი სკამი უნდა ამოიტანო აქ, პლედი მოიხურო, ჩაი ჩამოისხა, სამზარეულო პრინციპში კი გაქვს და რამე წიგნი წაიკითხო ლამაზად აი ამ ხედის ფონზე
და ეხლა არის ძალიან მაგარი ხედი და წარმომიდგენია ზამთარში, როცა აქაურობა თოვლით იქნება გადათეთრებული, ფიქრობ ერთ-ერთი სასიამოვნო განცდა დაგეუფლება ადამიანს ბედნიერების და ცხოვრებით ტკბობის. ასე რომ დაალაიქეთ უიჭველი ჩვენი არხი, გამოიწერეთ, დააწვეთით ზარის ღილაკს. ეხლა ჩვენ წავლობთ და კიდევ ერთხელ შევუდგებით სიღრმისეულად დათვალიერებას.